საქართველოს სტენდი ბერლინის საერთაშორისო გამოფენაზე. სვან ეკვირეულში ქართული კომპანიები საკუთარ პროდუქციას სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით წარადგენენ. გამოფენის გახსნას დაესწრო უწყების ხელმძღვანელიც მან ქართულ სტენდთან ევროპელ კოლეგებსა და სასოფლო სამეურნეო ტექნიკის მწარმოებელი კომპანიების წარმომადგენლებს უმასპინძლა. გამოფენის ფარგლებში ოთარ დანელია მორმხრივი შეხვედრებით გამართა გერმანიის, ავსტრიის, მოლდოვას, ლატვიისა და ესტონეთის სოფლის მეურნეობის მინისტრებთან. ბერლინის მწვან ეკვირეულში 65 ქვეყნის 1600-მდე კომპანია მონაწილეობს. გამოფენის ვიზიტორთა რაოდენობა კი 400,000-ს აღემატება. ძალიან დიდია, ასე ვთქვათ, მოწონება და ჩვენ ვიტყვებით ერთ-ერთ საუკეთესო წარმომადგენლობით სტენდად, ესე შეიძლება ითქვას, ამ გამოფენების ფარგლებში. და ვფიქრობ, რომ მომავალი წელი არის მართლა გადამწყვეტი, გამომდინარე იქიდან, თუ როგორი დაინტერესება ჩანს უკვე ძალს. მიუხედავად ისა, ფოლო ჩარშან დაიწყო ჩვენ ასეთი სახით წარმოდგენა ქართული პროდუქციისა. გერმანიის სოფლის მეურნეობის მინისტრი და გერმანიის საერთაშორისო ეკონომიკური თანამშრომლობის მინისტრი ეწვივნენ ჩვენს პავილიონს. აღსანიშნავია ისიც, რომ ქართული პროდუქცია, განსაკუთრებით ღვინის წარმოება, საკმაოდ დიდრულად არის წარმოდგენილი ამ პავილიონზე და ქართული ღვინის მიმართ ინტერესი თითქმის იზრდება.